ბიძინა ივანიშვილი კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის ნიკა რურუას მიერ გაკეთებულ განცხადებას ღიმილით პასუხობს. მის მიერ გაკეთებულ განცხადებას ღიმილით ვუპასუხებ განუცხადა ივანიშვილმა ჟურნალისტებს საქველმოქმედო პროექტებთან დაკავშირებით მინისტრის პოზიციაზე კომენტირებისას. რაც შეეხება აღნიშნული პროექტების გაგრძელების საკითხს, როგორც ივანიშვილმა აღნიშნა, ის ქვეყნის მხარდასაჭერად ყველაფერს რააკეთებს. რამდენიმე დღის წინ კულტურის მინისტრმა განაცხადა, რომ ყველა შენობა, რაც ბიძინა ივანიშვილმა გაარემონტა თავიდან სარემონტოა და მათ საქართველოს მთავრობა გააკეთებს. ვიმილით გიპასუხეთ მის განცხადებაზე, ეს არ შეფასება და რა თქმა უნდა, მე რაც შემიძლება, შენ ქვეყანას გარ დაუჭირო, საიდანაც შემიძლება. პოლიტიკური კუთხით თუ ქვემოქმედების კუთხით, ის სამართალთან წინამდებობაში არ მოვა, რა თქმა უნდა, ჩემი პოზიცია ესეთია.